გამარჯობა, მე ვარ ელენ ჯაფარიძე, ეს არის Family Sony, იმისთვის რომ გაიგოთ მეტი, გახდით ჩვენი ახლის გამომწერები და დასვით შეკითხვები. გადავწყვიტე ვისაუბროთ თემაზე, რომელიც რა თქმა უნდა ეხება ორივე მშობელს, მაგრამ მიზანმიმართულად ვაპირებ გამოყო მამა. და ჩემი დაკვირვებით, ბევრად უფრო აქტიურად არიან ჩართულები დედები, ვიდრე მამები. ამიტომაც, როდესაც ვისაუბრებ იმაზე, რომ მამა უნდა იყოს, გულისხმობ არა იმას, რომ მამა ზოგადად უნდა იყოს, არამედ იმას, რომ მამა უნდა იყოს ჩართული. ხშირად ხდება ისე, რომ მამებს გონიათ, რომ სანამ ბავშვი პატარაა, მათი ჩართულობა არ არის მნიშვნელოვანი. და ელოდებიან იმას, რომ ბავშვი გაიზარდოს და მეტად ჩაერთონ ბავშვის ცხოვრებაში. Ну, да, ელოდებით ამას. რა თქმა უნდა, დედა არის უმნიშვნელოვანესი, მაგრამ არც მამა ნაკლებად მნიშვნელოვანი. ამიტომაც, როდესაც თქვენს ცხოვრებაში ჩნდება პატარა, თქვენი მზრუნველობა არის ერთ-ერთი ის განსაზღვრული ფაქტორი, თუ როგორ გაიზრდება და როგორ განვითარდება მთელი მისი ცხოვრებისეული ტრაექტორია. ასევე გამიგია ფრაზა, რომ მიხედე შენი შვილი, ან გამაცადე, გაიზარდოს და მოხედავ. რას უწდით? ანუ რისთვის უწდით? თუ მისახედია, მიხედეთ და აგრეთვე დაფიქრდით იმაზე, რას გულისხმობ მიხედვაში. იმას, რომ გაუკეთოთ შენიშვნა და იყოთ ერთგვარი ავტორიტარი მშობელი, რომელიც მორალურ რაღაც ჩარჩოებს აყალიბებს ბავშვის ცხოვრებაში, თუ იყოთ ის მეგზური, რომელიც ეხმარება ამ პატარა ადამიანს შევიდეს ზრდასრულ ცხოვრებაში და გახდეს დამოუკიდებელი ჯანსაღი პიროვნება. რა არის ეს ჩართულობა? ხშირად დავკვირვები ვარ, რომ მამას გონია, რომ ჩართულობა არის იზრუნოს თავის ოჯახზე მატერიალურად, უზრუნველყოს თავისი შვილების განათლება, უზრუნველყოს ის, რომ ბავშვებს ჰქონდათ ყველაფერი, მაგრამ მისი ჩართულობა ფიზიკური ბავშვთან კომუნიკაციაში, ბავშვთან თამაშში, ბავშვთან ემოციურ კონტაქტში არის ხოლმე მინიმალური. დაფიქრდით, როგორ ხდება თქვენს ცხოვრებაში, როგორ ხდება თქვენი და თქვენი შვილის ურთიერთობისას, და იქნებ თუ კი აღმოაჩენთ, რომ მართლაც მინიმალურია, გაზარდოთ. რატომ? როგორც დედა, ზუსტად იგივენაირად სჭირდება ბავშვს მამა. ზუსტად იგივენაირი მნიშვნელობა აქვს მამის ჩართულობას და მამის ყოფნას ბავშვის ცხოვრებაში და ბავშვის ნორმალური განვითარებისთვის. მამა აუცილებლად უნდა იყოს ზრუნველი. და ზრუნვა არ ნიშნავს მხოლოდ მატერიალურ უზრუნველყოფას. ზრუნვა ნიშნავს იმას, რომ მამასთან შეეძლოს ბავშვის მისვლა ნებისმიერი საკითხით, ჰქონდეს ნდობა იმისა, რომ მამა ამას ყველაფერს გაიგებს და მამის მხრიდან მიიღებს იმ საჭიროების დაკმაყოფილებას, რაც სჭირდება. გარდა ამისა, მეორე ფაქტორია, მამა თავად უნდა იყოს პროაქტიული. ხშირად გამიგია ესეთი ფრაზები, რომ მიდი მიხედე, შენი შვილია, ან რატომ არის ბავშვი ასე, შენი ბრალია, როდესაც мама ადანაშაულებს დედას რაღაცაში. ზუსტად იმის გამო, რომ ის არ არის ჩართული, ზუსტად იმის გამო, რომ მას არ ეხება ყოველდღიური კონკრეტული აქტივობები ბავშვთან მიმართებაში და შემდეგ ის არის ძალიან დაშორებული, არამხოლოდ ბავშვთან, არამედ ზოგადად იმ თელ სივრცეს, რომელსაც წარმოადგენს დედა, мама და ბავშვი. აქედან გამომდინარე, ზრუნველობა გულისხმობს იმას, რომ მამაც იყოს დაკავებული იმ ყოველდღიური საკითხებით, რა მოწონს შვილს, რა არ მოსწონს, რა ანიჭებს სიამოვნებას, რა არ ანიჭებს სიამოვნებას, როგორ უყურებს გარე სამყაროს, რა აშინებს და რა არ აშინებს, რა სურს და არ სურს. ამას გულისხმობს უბრალოდ. არაერთხელ შემიმჩნევია ის საკითხი, რომ მამები აძლევენ ბავშვებს არარეალისტურ დაპირებას. ეს არარეალისტური დაპირება აბსოლუტურად რეალურ რაღაცებს ეხება, მაგრამ мама იმაზე არ ფიქრობს, რომ შეიძლება რაღაც ვერ შეასრულოს. არ ფიქრობს იმაზე, რომ როდესაც პირდება, რომ მე შენ შაბათს ადღა წაგიყვან, ეს ბავშვისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ შესრულდეს. და შემდეგ შეიძლება დაარღვევს პირობა, იმიტომ რომ შაბათს გამოუჩნდეს დამატებითი საქმე, შაბათს დარეკონ მეგობრებმა, ან საერთოდ უბრალოდ ამოვარდეს თავიდან. და შემდეგ არის ხოლმე იმაზე საუბარი, რომ კაი რა მოხდა, რა დიდიც არაფერი, ძალიანაც მოხდა. მამამ უნდა შეასრულოს პირობა. ასე ბავშვი სწავლობს იმას, რომ მასთან მიმართებაში ასრულებენ პირობებს და შედეგად თავადაც ყოველთვის შეასრულებს პირობას. ნუ დაპირდებით იმას ბავშვს, რისი შესრულებაც არ შეგიძლიათ. და ყველაზე მნიშვნელოვანი, მამამ უნდა უზრუნველყოს უსაფრთხოება.
мама უნდა იყოს ის, ვინც წარმოადგენს ძალიან დიდ უსაფრთხო კედელს ბავშვსა და გარე სამყაროს შორის. Да როდესაც мама თავად წარმოადგენს საფრთხეს, мама ყვირის, ბრაზობს, რომელთანაც გეშინია მისვლა და რაღაცა ძალიან შენის, ძალიან მნიშვნელოვანის გაზიარება, ეს უსაფრთხოების განცდა მაქსიმალურად ირღვევა ბავშვის ცხოვრებაში. Акидан გამომდინარე, სანამ რაღაცაზე გაბრაზდებით, სანამ რაღაცა თქვენს პირად წარუმატებლობას გადმოიტანთ ოჯახში და ბავშვის თანდასწრებით დაიწყებთ ბრას, აგრესიას, ყვირილს, დაფიქრდით იმაზე, თუ რა შედეგის მომტანი შეიძლება ეს ყველაფერი იყოს ბავშვისთვის. Ისევ გავამახვილებ ყურადღებას, რატომ გამოვარჩიე დღევანდელი ბლოგის თემად მამები, რადგან ის, რასაც ვსაუბრობ, რა თქმა უნდა ორივე მშობელს ეხება. Მაგრამ ისევ და ისევ ჩემი დაკვირვებით ხშირად მამებს გონიათ, რომ საღამოს დაღლილი, როდესაც მოდიხარ სახლში და უბრალოდ მოიკითხავ შენ შვილს, ეს ბავშვთან კომუნიკაცია, ეს არ არის კომუნიკაცია. ბავშვს უნდა ქონდეს იმისი განცდა, რომ თქვენ მისთვის ნებისმიერ დროს, ნებისმიერ ლოკაციაზე ხელმისაწვდომი ხართ, რომ აბსოლუტურად ყველანაირი საქმე შეგიძლიათ გადადოთ, როდესაც მას ჭირდება. მაგრამ თუ ამას არ აგრძნობინებთ, არ ეტყვით და ქცევით არ გამოხატავთ, ამას ბავშვი ვერ მიხვდება. ამიტომაც ჩემი რჩევა იქნება, რომ ხშირად გაუმეორებთ ის, რომ არ აქვს მნიშვნელობა გეოგრაფიულ ლოკაციას. მე შენთან ვარ, სადაც არ უნდა ვიყო, როგორც არ უნდა ვიყო და რა საქმეც არ უნდა მქონდეს. მე შენთვის ხელმისაწვდომი ვარ და ზუსტად მე ვარ ის კედელი დედასთან ერთად, რომელიც ჩვენ ყოველთვის დაგიცავს ყველაფრისგან, რაც ჩვენ გაშინებს და ყოველთვის მხარში დაგიდგება ნებისმიერ შენს ინიციატივაში.